ენერგო-პრო-ჯორჯიას აჭარის ფილიალის ახალი ხელმძღვანელი დღეს ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებს შეხვდა გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე. ირაკლი ვახლაგიძემ ტელეარხი 25-ისა და აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელებთან ერთად რეგიონში ენერგო მომარაგებაში არსებული პრობლემები განიხილა. ახალმა ხელმძღვანელმა საუბრის დასრულების შემდეგ პირობა დაადო, რომ პრობლემებს კიდევ უფრო დეტალურად გაეცნობა და იზრუნებს ამორტიზებული ტრანსფორმატორებისა და ელექტროგადამცემები ხაზის გამოსვლაზე. მისივე თქმით, განცხადების საფუძველზე მოქალაქეს საშუალება ექნება მრიცხვლიდან მონაცემების ამოწერის პროცესს დაესწროს, რათა მოხმარებული ენერგიისა და დაკისრებულ გადასახადთან დაკავშირებული გაუგებრობები თავიდან იქნას აცილებული. ენერგო-პრო-ჯორჯიას აჭარის ფილიალს ახალი ხელმძღვანელი ოფიციალურად 13 მაისიდან ყავს. აბონენტს, რომელსაც სურვილი ექნება, რომ ანათლის აღების დღეს დაესწროს ამ პროცესს, დაგვიწეროს განცხადება, მიუთითოს მის ტელეფონის ნომერი, როდესაც მას ჩვენი თანამშრომელი დაუკავშირდება იმ კონკრეტულ დღეს და მასთან ერთად მოხდება ამ ანათლის აღება. ტრანსფორმატორები, რომლებიც დაზიანებული ან ხარვეზით აწვდის ელექტროენერგიას აბონენტებს, მაქსიმალურად მოკლე ვადაში იქნება შეცვლილი ამორტიზირებული ხაზები და ასევე განსაკუთრებით სიმძლავრის გაზრდა ქვესადგურებში, საიდანაც ხდება ქალაქების და სოფლების ელექტრომომარაგება.